მოგესალმებით ყველას მეტყვის წარმოგიდგენთ ჯეტია ხუთს იქ უშასთან ერთად. ჰელო, სასწაული? და დღეს მეგობრებოთ დაგიბრუნდებით ისევ და ისევ რბოლებით და ნახოთ იქ უშამ დღეს რა რბოლა გამოგვეშვა. ეს რა არის ბიჭო, გოლფის მანქანი თირაკლე? ჰა? ჩვენებრივი რაიქო? გოლფის მანქანა ვიღე მე? ეს. შენც, დავაი, წავედით, აბა. ოპა, ნახე, ნახე, რა სიმპოა, ჩე. რა თქმა უნდა მაქვს იქა ლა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 ლ
სად მიდივართ? აი, აი, აი. აი, ძა და ის. ბიჭო, რა მოგაზა, ნახე. საჩედი ხარ, აბა? აი, აქ შევალ მე. ნა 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 ნა. აბა ჰე, ეგა. ხსარდი? აი, მე ვაი. რასაკეთე? რასაკეთე? დაგასწარე, ეჭა რა კიდე მადლობა უნდა. არა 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 რა არგი რო ეს ნახე ეს გაეძ ბურთები ბიჭო ირაკლი მოგწეს ახლა შენ ზაქცელი და წინააკეთე ამ წუთას ბურთები გაეძრო მან დიო მერე რა რო ბურთები გაეძრო ირაკლი ერთი მითხარი ამიხსენი ერთი აი ნუ აი ნუ ოპა ახლა ჩავიდეთ გავაკეთე დიო სი კარგია აი ნუ გააკონტროლე არა ვერ გავაკონტროლე ირაკლი გაიხარ? საჩავარდი ბიჭო. აუ, მაგრა დაგვერ. მაგრა დაგვერხარ. მიდი, მიდი, ეგარი, ეგარი. აქ ვერ გადავხარ. ლა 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 ირაკლი მოემზადე. მოემზადე მოდივარ. ვაუ, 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 ვაუ. გულს მაგაიცადავდივარ ბიჭო. აი, ვაი. ნა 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 ნა. ჩამოსრიალ და ბიჭო. კარგი ხარ? კარგი ხარ? გადავარდი იქა? აი, არა, რა სიძახი. აბა ხე. აბა კარგი სინიალია. ჩაო, ჩაო, ეგა. ოპა! ნახე, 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 რა გიჟი. აუ, ნახე რა ყოფილა, ბიჭო. აუ, რა გიჟობა მინიატურა. აკამ. აკეთ მაცხნი. სად შეხვედიე? товар ეცადე. ეე. სმაილში შედი ხარი დაკლე? სმაილონაში შედი ხარი კა? ირში შედი ვარ. სმაილონა, სმაილ. აუ, რალამაში. კაროჩა. რალამაზიანა. კაროჩა, კაროჩა. იდი, მიდი დაიდგი. მიდეგეშო. აუ, ცირეებია. ნახე, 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 ნახე. ფაფანგებია ვიჟო. კარგი ხარ, იქნებ ცოტა შემოვედი მე წეღა. აი, ესე შევედეთ პიმპა. ფაფანგები ამიჟებზე გავიდა. აი, მე ვერაფერს ვეღარ ხედავ, ირაკლი მიშველე. ირაკლი მიშველე ვერაფერს ვერ ახედავ, იქა. აუ, კაცი, რა მალე კარგავს კონტროლს რა. არა ირო. ეხლა ეს სასაჭირო იყო აკაჩერე მაგარი. ხო ესია, იქა, შე რას ფიქრობ? არა, ხო, ჩემს ხო. აი, მე, აი, მე, აი, მე, აი, მე, ირაკლი მიშველე ვერაფერს ვერ ახედავ. ბალესილი მოდი ხარ გიორგი? აი მე ტოტს შევახმები ახლა. საღონ. სად ვარ? ამოტრიალდი, ჰა? ძალამაზი იყო, გიო. ფასქია იყო, შეხვედი შენ უკვე? ეე. კაი, არ მითხრა ახლა, რომ დნფო არ ვარ. არ მითხრა ახლა, შენ მე რა დნფო ვარ. ოპა, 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 შედრიფტა, შედრიფტა. იდი. ნახე, შევიდა, ბიჭო. ფინიში ლალამაზია, გიო. ირაკლი. აა, ეხლა შენ შეხვედი. 20 წამი. იდი. იდი გეჟო. ოპა. ლოლ. ფინიში ნახე ლალამაზია, გიო. მიწდები? გაცხა ეს. ბუმ. გეგო ნადენ ფუვიხავი. ეკა. ო. კი, ძმაო. იმენა ჯიჯი. საღო. კარგი იყო. დავიდა. გამოუშვიშებდეგ ირაკლი. ლაიქ, დალაიქეთ მეგობრებო, ირაკლის პერსონაჟი გაუგებრობთ, რომ იმენა დალაიქეთ. მზად ხარ იკა? კი, ძმაო. მოდი, ერთი რა შეგეძლია ჩემ. მოდი რა. მოდი რა, ზღარ ახლა გაგივარდა რომ მომიგე ჩემ. ტან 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 ტან. ნახრა პუფსიკა სიგნალი მაქვს ირაკლი. ჩემი? კი. ერთ ხო ჩემ სიგნალი.
წავიდა ერთი 2 3 წავედი თიკაკო მოდი მოდი და მო მეთქი დაგეჯახებოდი რა რა იქნებოდა ირა კლე ოპა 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 აკვისი როგორი დავდივა შეხედე კიო მოგო ტყვიასავით დადიხარ ირაკლი ტყვიასავით შეაგდა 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 შევიდა დაიდა აბა ჰეიკო ამას არ უშვი ხო არა ძმა აბა ჰეიკაკო დაგეწე ჩაო კაკო ლაკაო ძმა ბაი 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 კაკო აუ ძმა მეგობრებო ვისაც არ დაგეზარება და ერთხელ შემისრულებთ ვიდეოს აღწერაში იქნება ჩემი მიქსერის ლინკი გადმოდით დამაფოლოვეთ მიქსერზე 2000 გამომწერი გასაჭიროება მეგობრებო და თუ ამას მიჯიგრეთ იმენა ხომ მევასებით უფრო მაგრამ დამევასებით იმენა რა სასტავ და მიქსერზე მაქვს ხომ ძალიან ხშირა სტრიმები ნუ მიქსერზეც და ტვიჩზეც და ირაკლის კიდე YouTube-ზე YouTube-ი იგი ორი ოპა ოპა შევიდა შევიდა გენაცოვალე დაბზრიალდა აბა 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 და კონტროლი იყო ეს დი მიდი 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 ოდეკა ოდეკა რებია ესენი ბიჭო აუ საჩევა აუ რა ლამაზი ვაიმე ირაკლი გამასწარი? ჩავარდი? როგორ გამასწარი? როგორ გამასწარი? ვაიმე ოპა, ხუ არა გადდაო. ნაცო. კაი ზაგიო. მგონი. მგონი. აგიო. საღოლ ძმა, საღოლ, საღოლ, საღოლ. ეირო, ძალიან მაგარი. მიხვდით ხო სასტავი რა ძმა, რაც მოხდა აი ამ წუთას მიხვდით? ხო მიხვდით, მეც მიხვდი აი ამ წუთას რაც მოხდა. ნუ ბობას კონდა ეხლა მანდ ადგილი, მეგობრებო. სწორად, ბიჭო. მიდი. მიდი ჩემო, გიჟო და კადარეულო და ციცქნა. ოი, იო გალიჭი. ზრიალდა? ვაიმე, ირაკლი, გაგასწარ, ირაკლი. იდი? ეგ არის მეგობრებო, ეგ არის. ეხლა თქვენ შეგიძლია ნენელა ალაიქოთ, მეგობრებო. სანამ ეხლა ირაკლი მოვა და რაღაც შეგიძლია დაალაიქოთ, დააკომენტაროთ. მიქსერი, ჩემი მიქსერი საერთოდ დააფოლოვოთ, ბიჭები. სანამ ირაკლი მოვა რა. როგორც თქვენ უკვე მიქს ჩემი მიქსერის ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში, ასასტავე. აი, ორ კრუგიანი ყოფილა, ბიჭო. ირაკლი. რატო გააკეთე? რატო გააკეთე? ვერ გულგია. ირაკლი. წავიდა. წავიდა, ცოტა შორიდან ავიღოთ. ნახი. რა ირაკლი? ამას მომიგე ერთი რა. მომიგე? ვაიმე, ირაკლი. აჯერა? არა, რასი ძახი? ბიჭო, რასი ძახი? რას? რას იძახი ირაკლი? ეხლა რო ვერ მომიგებ ხო იცი რო? ცუდად გამოხალ და რატო იძახი ძახი? ასარი არა, მოდი. ვაგოდი რა. დაუ სიგნალოთ რა. ოსა გირჩევნიო კანალ მოიძებ რა? არა, არა ირაკლი რა უკა. არა, მივდივარ საი. ოი, მე ეხლა ქრო რა ვიდეს. რა გადარჩა? წავიდა, წავიდა. მიდი. ირაკლის ეხლა მარტო ირაკლი ახლა მართლა გონია რომ მომიგებს თუ რა თემა. ნახე რას ბზრიალებ და რას უტრიალებ ირაკლი. მიდი. დეგეჟა. დეგეჟა, მე დეგეჟა, მე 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 მე. მე მოტივაციდან გააოკენებულება. მე გონა ახლა მაგას დავეჯახი სასტავი და ოპა, ოპა, რას ვაიმე, გადავედი ირაკლი, ვერ მეწევი, ვერა. არ გადავარდი. შენ შემოგევლე, რა კონტროლია, ბიჭო, რა კონტროლი. გეხოთ ახლა სასტავი აი სურდა ლაიქოთ არ გიგშდები რა. რა კონტროლი იყო, მეგობრებო, რა კონტროლი უბრალოდ. ირაკლი წინ ვარ, ირაკლი.
ვაფშე ვერ ხედავ შენს ახარჩე. თი? კარგი ხო? ირაკლი ხედა რა უკან მომდე. მე ვერ ხედავ სათხარ. მინდა რა გამას რა ცნცლ, მაგრამ ვერ გამასრებ ნახერა ჩავეშვი იმენა, ჩავეშვი ირაკლი. ჰოპა. ირაკლი დონე ფუხაცმა. ჩაჩა. ჩაჩა ეგაგო. იარგი მოგზა გაიგეცე. ირაკლი ჩაოჩა. მანიაკი მოგზა. ოპა, ნახე, რა ბიჭო ვაიმე მომს. მოდერა. მოდე დაბებდგე წერაშა გეძლია, თონცო. ვაიმე სადარი ფინიში. ბიჭო, ვერ ვეცე. ნახე რა შესულა იყო. ორა! ირაკლი არა, ჩემ. ხადა. იმიჩო. ირაკლი, როგორ გამასარი? ირაკლი, როგორ? ციკეჩიქიმი, ნაუტოსო. ვაიმე, ირაკლი. მართლა აი წამიერად მეგონა რომ მართლა გამასწრებდე. ჩემი რა უძეგე. მაგრამ აი მაგრა შემოვედი რა ირაკლი. აი ბაროჩი შემოვედი ძალიან. აპლოდისმენტები, აპლოდისმენტები რა თქმა უნდა. ირაკლი გამოუშვიშებდეგ ირაკლი. ვაიმე ირაკლი, რა მუსიკა გაიჩითა ირაკლი, რა მუსიკები ჩამიერთე ღმერთო. რა? კოპირაით დაგედება. ამ მე კოპირაით არ დამედება ირაკლი. ხო და დავედით. ოპა, ნახე რა საყვარელი პერსონაჟი მყავს, მეგობრებო. 1000 დოლარი და. ირაკლი, ჩათვალე წააგე. на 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 ხრა პუფსიკა სიგნალი და რა ყველაფერი მეგობრებო წავიდა. ირაკლი. დაგე ხაგიო. წავიდა 1 2 3 ნახე რა ნელა გამოვედი ირაკლი რომ მოგე იმენ მოგეც შანსი რომ გამასრო რა თქო გამასრო. და ნა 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 ალი ირაკლი ესაა გამოიშო რა წესი ეხლა რა წესი იყო ეგ ირაკლი აი თუ შეიძლება რომ თუ შეიძლება რომ ამიხსნაი ეგ რამ გამოიწვია ეს აი ეს აგრესია რითი დავიმსახურე მე შენში ჰა აი ეს აგრესია რითი დავიმსახურე შენში თუ შეიძლება რომ მითხრა აი ეგ ვაი ეს რა არის ესაა გამოიშო ეს რა არის ირაკლი ვაიმე ჩამოვარდი ეს რა ირაკლი რა გზა გამოგზავნე ესა ბიჭო ჩავარდი ირაკლი ეს რა გზა გამოგზავნე ბიჭო სათხარე აი მე გადავიდა ერთად დნფ დავრჩი იდი იდი კარგი ხარ ნაის მოვიდა მოვიდა ხედავ ბატონდიებს რას დავეჯახ აუ კედელს დავეჯახ არა ერთო კედელმა როგორ შეგამჩვიე აჰ ჩემი რა რა გამუზონები გადის ირაკლი ეს მუზონები მაბნოს მე ახლა ნაის გადასვლა რა დი გასები გააჩავარდი გადაუხვიე იქითა სადა გიო კაროჩე რა არ უხოს მოიცა მუსიკა გავთვი მუსიკა მაბნოს კაცო სადა გადაუხვიე ხა ვითომ გავთში ხო ჩე მაცადე ირაკლი წავიდა. მიდე, მიდე, მიდე. და რა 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 რა. და რა რა რა. გადავიდა. იქ უშაქა კრიტიკი. სად მიდივარ? აი მე სად მიდივარ? სად მიდივარ? ღმერთო! რატო ჩავარდი ნა? ჩემ. აი ეს დრიფტი შევარდება კიდე იქ უშა, იმიტომ რომ დრო აალსა ლაზღან დარაო. ბიჭო, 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 ბიჭო. გალი გზაში, გზა, გზაში ლაზღან დარაო. იქ უშა. აი ორკურგიანი გააკეთე თუ? ერთიანია. აქ 360 გავაკეთე გიო. ბიჭო, რატო ვეჯახებს უამ იმას, ე? 360 გავაკეთე გიო. მაცადე ირაკლი შენ. 360 გავაკეთე გიო. კარგი ხარ. აი ეს რა. 360 ესე პიმპამ, ესე ჯიჯის პონჩი. მივდივართ, ავდივართ. ფაერში ტრიალდებით აქ კედელს. არ ვეჯახებით, არა, არ ვეჯახებით მაგ კედელს. აი როგორ შეიძლება ეგ რომ მინდოდეს ვერ დავეჯახებოდი. ვერ დაეჯახებოდი? ვერ დავეჯახებოდი რომ მინდოდეს. ვერა. აფრა საგინდე. კაროჩე რა. მე აგრა საგინდე გიო. მიდი, ავიდა. აი წერდი გიო. ავიდა, ავიდა, მაგხა გიო. აა გადავიდა, მოიცე. გადავიდა, თქვენ ხედავთ მეგობრებო, რა კარგად გადავიდა. ირაკლი. აა. სად ვიხარ? გადი აქედან ირაკლი, გადი. ოღონდ რა, გიო.
კარგი მაცადე ბიჭო, ირაკლი. აჩერენი. აბა ჰეირო, ჩაო ჩაო ძმა. შევარდინე ფუტარჩები ახლა. ტონია. უკრინდა მოგზაზე გუჯაგიო. არქნა ირაკლი. სიფზე მოგზა. მანიაკი მოგზას გიოკა. ნახსად გადავედი ბიჭო. ნახსად გადავედი ირაკლი, დამაკვირდი რა. შეახლა გადავდივარ. აი, ვღადავდი პროსტო, წამ გადავით ახლა. არა, არა, შეstავი ხა წამ გადავიდეთ სერიოზულად. აქამდე ვღადავდი, რომ დრო გამყავდა პროსტო, წამ. წამ სერიოზულად გადავიდეთ, თორე ახლა ეს აცხიმტავდა უკვე. ხო, ხომ ხედავთ, მეგობრებო. აბა, ჰეიდიო. შენ სერიოზულად. აკ როგორ მოხდი ბიჭო? ა, უკვე შეგიძლია, შეგიძლია. ერთი წა. ცა არა, არ გინდა ირაკლი სადმე შეხვიდე, კაცო, რე, სიძახი. ა, შევარ. მე ესე იმ კედელმა იმენა გამიხურა საქმე რა. რომდენი ხო განადავეჯახებო? თან რამდენჯერ დავეჯახე? სამჯერ თუ შედავეჯახე უკვე. ე რა, რა დაშეული დავს, იო მეტაი. რატო? ა? რატო? შე რაღაც რას ჩალჩები ხოლმე ამ ირაკლე. ირაკლე. ირაკლი მეპასუხე ირაკლი. ვაიმე, ვაიმე, რეებს, რეებს ვაკეთებ, მეგობრებო. რა ზანოსები დავდივა, ვაიმე. აზადნა, დაიხიე უკა. ვარ გადა. არა, რა, არა, რა, ერთი თუ სიო აიჭერი, აიჭერი ბოლომდე და აიჭრები ბოლომდე რა, ეგეთ პონში. აუ, ძალიან სერიოზულად, ბიჭო, როგორ ვერ გადმოვედი იქ? ირაკლი. არა, ვაიმე. ვაიმე, რა კედელს დავეჯახე, რას დავეჯახე? აი. ვაიმე, დავედი. ასაკე ვიო. რა გამივარდა ბიჭო? ა? გამივარდა. ვაიმე, გამივარდა. ნახე. თელი ბომბები აგიფეთქე ირაკლი. ხლა კაცი იქნება, ხო ვიცი? ჩემი რა? საღო ლირო. საღო, საღო. მაგრა დამტროლე, ირაკლი, შენ ძალიან დამტროლე. ირაკლი. ირაკლი, რა გამოიწვია შენი ორჯერ წაკება ირაკლი? ამან ახლა შეგიძლია. აი, ახლა დატროლა გინდა, მაგრამ არ გამოგივიდა ირაკლი. აპლოდისმენტები შენიკა, ტროლისთვის. ვაიმე, ირაკლი გაჭერდი, არ გინდა. ესე იგი, მეგობრებო, დღეს ჩვენ აქ დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო, და ლაიქეთ და კომენტარეთ და რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ვისაც არ დაგეზარებათ, გადმოდით მიქსერზე, რომ არ გამოტოვოთ ხოლმე ჩვენი სტრიმები მიქსერზე და Twitch-ზე, ყოველთვის გვაქვს ხოლმე სტრიმები, მეგობრებო, როცა შეგვიძლია. კარგად იყავით და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ჩემი სტრიმების ლინკები იქნება ვიდეოს აღწერაში. ჩაო, ჩაო.